გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს გაგეგებინებთ თუ როგორი იქნება ახლო მომავალში ტანკი ონლაინი. მაშას დავიწყოთ. შენ გაჩვენებთ ფოტოებს. უბრალოდ სულ გაჩვენებთ ფოტოებს, ვიდეოები არ მაქვს. აი დავიწყოთ. ჩემი აზრით ესენი უფრო გავს ლეგოს, ვიდრე ტანკი ონლაინის 3D-ს. აი ესე გვპირდება ტანკი ონლაინი. ბუმბაჩკა, მართლა ბუმბაჩკა და ტოინქსი. მოკლედ საკაიფო ტანკები იქნება რა. ეს ცოტა არ უხდება. ის რა ტანკია? აი ეხლა ესენი უბრალოდ ესენი ლეგოსავითაა აწყობილი, თორე ისინი აღდად რო ნახოთ ძალიან ლამაზებია ყველა. ეს რიკოშეტი. ლაზერი. ეს რა არის? ეს დახატულია როგორც ჩანს კომპიუტერით, ისევ რიკოშეტი. ეს რიკოშეტი, ეს გასროლილი რაღაცაა, თორე ცეცხლს უშვებდეს, არ გეგონოთ. გენული? ო, ამის სახელი არ ვიცი. ისევ რიკოშეტი, ამ რიკოშეტს გადაიკიდნენ. ლაზერი თუ რა არის? ო, ლაზერი აუ რა ლამაზია. ნეტავ როდის იქნება ეგ? ისევ ყინული. აი, მაწონი რა ლამაზია. სფერი ცოტა ისეთი. აი ესაა მაგარი. ოღონდ ყველაზე მაგარი არა, რიკოშეტი. ჩემ საყვარელი ფოტო მალე იქნება. ფუმბაჩკა. ეს ფუმბაჩკა მე დავარქვი, თორე ესე რაღაც სხვა ქვია. აი ესაა ორიგინალი. ოღონდ ეხლა არა მომავალში. აი, და ჩემი საყვარელი ფოტო არის. ოიცა? ეს. ისე მარსზეცაა ომი. მარსზეც იქნება. პირდებიან ფოტოში განაღებთ, აი მარსია. ეტყობა რომ მარსია, იმიტომ რომ წითელი ქვიშაა და დედამიწა დიდად ჩანს. აი ეს არის გარაჟი. ეს გარაჟია რა ხდება? რა შეიცვალა? აი ეს როცა აფეთქდები, სად ჩდები? აქ გაჩდები? არა. აქ რატო გაჩდები მარტო? გონი აქედან იწყებს. რაღაც საკაიფოა რა. აი ეს გარაჟი ისევ, რაღაცნაირი გარაჟი არის. ეს ცეცხლი რა მაგარია, ოღონდ მუშტს მართლა კი არ უშვებს. ან მართლა ეს ტანკი არა. რაღაც ცოტა სხვანაირი. და აუ, ფუ, დამავწოდა. პირველი ტანკი რომელიც აიღა. თუ ეს იზგიდა რა. ამას რას გადაეკიდნენ? ე, ჟორა. ზევიდან ქვევიდან დახაზულია ნახაზები. აი რა ლამაზი ფოტოა. ის ჯობდა ჩემი ძმა. ამის უკანა კი არა. რომ მომდონა. ეს ყველაზე ლამაზია. ის მაგარია. თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ და გამოიწერეთ არხი. გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს და ესე მადლობას გადაგიხდით წინასწარ და ახალ წელს გილოცავთ. კარგად. პაკა, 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 პაკა. კარგით. აღარ გვინდა ხუმრობა და პაკა. ანუ კარგად.